ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. გაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეა სიჭინავასთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. Საღამშიდობისა. სოფელი ზედღულეთი დღეს მოქალაქეებისა და ხელისუფლების ერთგვარი ურთიერთგარჩევის ეპიცენტრი გახდა. საქმე მიწასახება, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს მტკიცებით 2008 წლის ომიდან ზუსტად 4 თვეში. ანუ ინვესტორებისთვის ომის გამო არამიმზიდველ გარემოში, არ ვიცი ალბათ საკუთარი რისკის ფასად, მაგრამ ინდოელმა ბიზნესმენმა მაინც შეისყიდა. ეს მოხდა ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებისა და აზრის გათვალისწინების გარეშე. საბოლოოდ ამ დროის მონაცემებით ზედღულეთის მოსახლეობა ამ მიწის გარეშე რჩება. ეს მაგალითი იმიტომ მოვიყვანეთ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა ხელისუფლებისა და მოქალაქის ურთიერთობა იქნება. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნა, ევროსაბჭოს რეკომენდაციები სახალხო დამცველის ანგარიში. სამივე მათგანში საქართველოს ხელისუფლებას უთითებენ, რომ ყველაფერი რიგზე არ არის. თუმცა ამის მთლიანად აღიარება ხელისუფლებას არ სურს. პირიქით, ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ეს არის მხოლოდ ცალკეული არასამთავრობოების აზრი და არა პარტნიორების პოზიცია. როგორ უყურებენ ამას არასამთავრობო ორგანიზაციები და როგორია საქართველოში რიგითი მოქალაქის ბედი? ეკა ბესელია და თეა თუთბერიძე ერთმანეთის პირისპირ მევარ. თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან თავისუფლების ინსტიტუტი თეა თუთბერიძე და არასამთავრობო ორგანიზაცია სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ეკა ბესელია. საღამშიდობისა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ საუბრობდით ადამიანის უფლებების დაცვაზე და არღვევაზე, ფაქტებზე, როგორი მდგომარეობა ამ მხრივ საქართველოში. იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო ორი კვირის განმავლობაში საკმაოდ საინტერესო ანგარიშები დაედო ქვეყნის ფარგლებს გარეთ. საკმაოდ საინტერესო ანგარიშები, რეკომენდაციები გაიცა საქართველოს თავრობის მისამართი და საკმაოდ საინტერესო ანგარიში გამოაქვეყნა ასევე სახალხო დამცველმა. ასე რომ სასაუბრო ძალიან ბევრი დაგვიგურავდა ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენელთა პოზიციები ამ საკითხებზე, ვიცით და მრავლად მოვისმენთ ამ სტუდიაში და ამ სტუდიის მიღმაც. ამიტომ საინტერესო არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიციებიც ამ საკითხთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ ხელისუფლების ერთგვარი ცალსახა პოზიცია იყო ის, რომ ეს მაგალითად ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნა არ წარმოადგენს ერთგვარ პოზიციას ან შეფასებას ეს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის მხრიდან, არამედ ეს არის უბრალოდ ფაქტების, ესე რომ ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან მიწოდებული ფაქტების ერთგვარი შეჯამება. კარგით, მოდი დავიწყოთ ყველაფერი თანმიმდევრულად. ამ ანგარიშების ფონზე დღევანდელი მაგალითიც მე შემთხვევით არ მომიყვანია, თუ როგორია დამოკიდებულება სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის. თეა, როგორ ფიქრობთ? მე შემიძლია ვისაუბრო აი ამ ანგარიშებიდან გამომდინარე, გავაკეთე გარკვეული შედარება, რაზე არის საუბარი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში, ასევე სახალხო დამცველის ანგარიშში. პრინციპში ჩვენ თუ გავაკეთებთ აი ამ შედარებას, ნახავთ, რომ ბევრად არ განსხვავდება ეს დასკვნები ერთმანეთისგან და შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ყველაფერი რიგზე მართლა არ არის, ეს პრობლემა არსებობს. მე არა მაქვს, არ ვიცი, როგით რაც სიმართლე არ მომისმენია აქ, რომელი ხელისუფლების წარმომადგენელი საუბრობდა იმაზე, რომ პრობლემები არა გვაქვს ჩვენ. არა, პრობლემები არა, უბრალოდ საუბარი იყო იმაზე, რომ კრიტიკის ნაწილს ისინი არიზიარებენ. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება პოზიციას, ეს არ არის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის პოზიცია ან შეფასება ფაქტების, არამედ უბრალოდ არის ერთგვარად მიწოდებული ანგარიშების გამოქვეყნება და შეგროვება. ხო, რა თქმა უნდა, ხა ისინი ამას აკეთებენ და გასაგებია, უბრალოდ არის საკ პრობლემა ის, რომ ამ სახის პრობლემები კვლავ არსებობს. აღიარებს ამას ხელისუფლება? ნუ ხა მე ვერ გეტყვით ისინი რას აღიარებენ და რას არ აღიარებენ, მაგრამ ალბათ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იქნება თუ ამ კუთხით წავა საუბარი არა იმაზე, რომ დაიკავა პოზიცია, რომ არაფერი ან ყველაფერი რიგზია და არ არის პრობლემები მათ შორის ადამიანის უფლების კუთხით საქართველოში, არამედ ვისაუბროთ როგორ ასე ვთქვათ გამოასწოროთ ეს ვითარება. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ არაფერი არ შეცვლილა და ყველაფერი დაუშვათ არის ისე, როგორ წლების წინ იყო. ამას თავად აი ამ სახალხო დამცველის ანგარიშში როცა ვეცნობოდი რამოდენიმე
დღის წინ, უფრო სწორად დაახლოებით 10 დღის წინ, მაშინაც ხედავდი, რომ პრობლემები არის, მაგრამ გაცილებით უფრო მეტი პრობლემების წინაშე ვიდექით, მაგალითად 6-7 წლის წინ. Შესაბამისად, მე ვთვლი, რომ რაღაც კუთხით არის წინ გადადგმული ნაბიჯები, მაგრამ არის ძალიან ბევრი რამ. Მაგალითად, ის რაც ხდებოდა ციხეებში წლების განმავლობაში, ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტების კანონიერი ქურდების მიერ ციხეში წესრიგის, ასე ვთქვათ, დამყარება ბრჭყალებში, მათ მიერ ეგრეთ წოდებული ოფშიაკების შეგროვება, შეკვეთილი მკვლელობები კანონიერი ქურდების მიერ ჩვეულებრივი პატიმრების. ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რას აკეთებდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით ციხის ადმინისტრაცია, როგორ შედიოდა ნარკოტიკები ციხეში, როგორ ხდებოდა ციხიდან სხვადასხვა კრიმინალური, ასე ვთქვათ, დაკვეთები გარეთ, მათ შორის ავტომანქანების მოპარვა, ბინების გატეხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს ეს პრობლემები არ არის ციხეში. დღეს ჩვეულებრივ პატიმრებს თუ ასე ვთქვათ, ვინმე მათ ოჯახის წევრებს გაესაუბრება და მე მაქვს ურთიერთობა, ის პრობლემები, რაც მაშინ ჰქონდათ, ანუ ყოველთვიურად გარკვეული თანხა რომ უნდა მიეწოდებინათ აუცილებლად საკუთარი ოჯახის წევრებისთვის, ისინი ვინც ციხეში ისხდნენ, რომ აუცილებლად მათ უნდა შეეგროვებინათ ეს ეგრეთ წოდებული ოფშიაკი და ასე შემდეგ, ეს პრობლემა მოხსნილი აქვთ. არის გარკვეული ნაწილი პატიმრებისა, რომელსაც რაღაც პრობლემები აქვს და გარკვეული, ასე ვთქვათ, პრეტენზიები, მათ შორის ციხის ადმინისტრაციასთან და ამას ჩვენ ამ ანგარიშებშიდაც ვხედავთ და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამაზე არის საჭირო სახელმწიფოს მხრიდან ყურადღების გამახვილება. ჩემი აზრით საჭირო არის საუბარი იმაზე, როგორ მოხდეს ამ პრობლემის მოგვარება. რომლის? ანუ შეიძლება ციხეში გარკვეულწილად გამოსწორდა ის, რომ ავტორიტეტები, ესე იგი ყოფილი, ესე ეგრეთ წოდებული ავტორიტეტები უკვე აღარ მოხვდნენ გარკვეულწილად. იმას რომ არის პრობლემები მათ შორის საკმაოდ სერიოზული, როდესაც მე ვკითხულობდი ამ ანგარიშებს, ნუ ეხლა მე არ ვიცი ხელისუფლება როგორ დაიწყებს იმის უარყოფას, დაუშვათ აქ რომ მოვიყვანო კონკრეტული, ასე ვთქვათ, თუ ჩავხედავთ ამ ანგარიშებს და წავიკითხავთ კონკრეტულ ფაქტებს, მაგრამ მე ვთვლი, რომ გამოსავალი და ამ ვითარების, ასე ვთქვათ, შესაძლოა გადასადგმელი ნაბიჯები არის საკმაოდ სერიოზული მოსაფიქრებელი. რა უნდა იყოს ეს? ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩემს ყველაზე დიდი პრობლემა, როცა ამ ანგარიშს ვკითხულობდი, არის ის, რომ არავინ არ არის პასუხისგებაში მიცემული და დასჯილი კონკრეტული ადამიანის უფლების დარღვევისთვის. გასაგები და რა არის ამის მიზეზი? ანუ როგორ ფიქრობთ? ანუ ამის მიზეზი არის ის, რომ სამწუხაროდ გამოძიება არ მიმდინარეობს ისე, როგორც უნდა მიმდინარეობდეს. თავის დროზე, როდესაც ჩვენ ვხედავდით და ამ სახის პრობლემებს ვაწყდებოდით, გაცილებით უფრო მეტი მასშტაბით, მაგრამ დღესაც კიდევ ერთხელ მეორებ, გვაქვს ეს პრობლემები ისევ. იმ პერიოდში გქონდა ესეთ ინიციატივა, რომ ვინაიდან სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან არ ხდებოდა გამოძიება სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მიერ ჩადენილ დანაშაულებებზე, რომელიც ადამიანის უფლებებს ლახავდა და ხდებოდა იქ ცემა, წამება და ასე ვთქვათ, ადამიანის ღირსების შემლახავი მოპყრობა და სხვა, მაშინ გქონდა ინიციატივა, რომ მომხდარიყო გარკვეული უფლებამოსილების გაზრდა სახალხო დამცველისთვის, მას მისცემოდა სისხლის სამართლებრივი დევნის უფლება ესეთ შემთხვევებში, როდესაც სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლის მხრიდან მოხდებოდა ადამიანის უფლების დარღვევის ფაქტი. აღნიშნულ საქმეზე თუ არ დაიწყებდა პროკურატურა გამოძიებას და არ მისცემდა კონკრეტულ დამნაშავე პირს პასუხისგებაში, აღნიშნულთა დაკავშირებით დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა სახალხო დამცველს და შესაბამისად მას ქონოდა უფლება ესეთი პირების დაკავების, მათ შორის პასუხისგებაში და მისცემის და ასე შემდეგ. Ну სამწუხაროა ის, რომ მაშინ სახალხო დამცველმა ამაზე განაცხადა, რომ მას ეს უფლება არ სჭირდებოდა. Ну მე მესმის, რომ პროკურატურას რა თქმა უნდა არ სურდა, რომ ეს უფლებამოსილების ამ უფლებამოსილების გადაცემა მომხდარიყო სახალხო დამცველისთვის. მესმის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ სურდა, მაგრამ ჩემთვის გაუგებარი იყო, რატომ აცხადებდა სახალხო დამცველი აი ამ უფლებამოსილებაზე უარს. გასაგები. თია, ვიდრე განგანვაცოდეთ კიდე. შეცვლიდა ალბათ ვითარებას გარკვეულწილად და დღეს ეს პრობლემები, რა პრობლემებიც არის, აღარ იქნებოდა რაღაც დონემდე მაინც, იმიტომ რომ არის დაუსჯელობის სინდრომი ამ ადამიანებში, ვინაიდან ჩვენ ხედავთ ვის მეწახალისებული. ანუ რეალურად თითოეულ ამ ფაქტს, რასაც ჩვენ ვკითხულობთ, ყველგან არის მიწერილი, მათ შორის სახალხო დამცველის ანგარიში, რომ მიმდინარეობს გამოძიება. Ну 2009 წელს, 2010 წელს მომხდარ რაღაც ფაქტებზე. არც ადარ არის
არის ნათქვამი, რომ კონკრეტული პირი არის პასუხისგებაში მიცემული. კი ბატონო, კარგით. ქაბოტონო ეკა, თქვენ რა დაინახეთ ამ ანგარიშებიდან გამომდინარე რა მდგომარეობა? ჩვენ ერთგვარად აი რაღაც შედარება გააკეთეთ ქაბოტონ მათეამ. არა, ყველაფერი კარგად არ არის, მაგრამ ისე ცუდად არ არის, როგორც ეს დაუშვეთ 6-7 წლის წინ იყო ქაბოტონ ეკა. გაცილებით უფრო ცუდად არის ვიდრე 6-7 წლის წინ წინათ იყო. მე კი არ ვფიქრობ, ეს დასკვნა ამბობს ამას პირდაპირ. აი რაში გამოიხატება, მაგათ ქაბოტონ ეკა არგუმენტები რატო არ არის ისე როგორც იყო მაგალითად შევარდნაძის დროს? გაცილებ მე ძალიან კარგად ვიცი რა იყო შევარდნაძის დროს და ძალიან კარგად ვიცი როგორი ციხეები იყო მაშინ და მას შემდგომაც, ამიტომ ძალიან მარტივად იოლად და ობიექტურად ვაკეთებ შედარებას, როგორი იყო მაშინ და როგორია დღეს. მაგრამ საკუთარ სუბიექტურ მოსაზრებებს რომ არ დავეყრნოთ იმისთვის, რომ გაცილებით მეტი სანდოობა ქონდეს ვთქვათ ამას საზოგადოებრივი აზრის შექმნისთვის, აი მოდი მოвихმოთ სწორედ ის დასკვნები, რომელსაც ვლაპარაკობთ დღეს, რომელიც გაცილებით უფრო მეტია თია, ვიდრე მოსაზრება ამ ფაქტების აღრიცხვა და აღნუსხვა. ეს არის ის ძიმე შეფასებები, მე შემთხვევით არ უწოდე ამ დასკვნებს, ამ შეფასებებს საბრალდებო დასკვნა ხელისუფლებისთვის, მართლაც ეხა პირდაპირი მნიშვნელობით ბრალს ვერ წარუდგენენ და საბრალდებო დასკვნას სკამზე ვერ დასვამენ ქვეყნის პირველ პირს ან მთავრობის წევრებს, ხო? ეს დასკვნები სრულიად საკმარისია, ეს რეკომენდაციები მაგალითად რომელიც ქონდა გაეროს, ის დასკვნა რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაქვეყნა, ევროსაბჭოს რეზოლუცია და ასე შემდეგ, აღარ ლაპარაკობ საერთაშორისო ორგანიზაციების ძალიან მწვავე შეფასებებზე. აი შევხედოთ რა არის ამ დასკვნებში მოცემული, განსაკუთრებით სახელმწიფო დეპარტამენტის შეფასებაში, სადაც აბსოლუტურად ყველა სფერო, რომელიც ეხება ადამიანის უფლებებს, ყველა სფეროსთან დაკავშირებით არის ფაქტები და შემდგომ დასკვნა გაკეთებული. აი არსებობს რაიმე ისეთი სეგმენტი, რომელიც ადამიანის უფლებებს ეხება და რომელზედაც პოზიტიური შენიშვნა მოსაზრება გამოთქმული. იგივე მოდი რადგან შევეხეთ პოზიტივის ქაბოტონეკა, რომ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით იგივე პენდენციალურ სისტემაში გაუმჯობესება. აი მოდი შევხედოთ ახლა რა არის უფრო ღირებული, როცა ვლაპარაკობთ იგივე ინფრასტრუქტურაზე და ადამიანის უფლებებს ვადარებთ, ხო? მოწესრიგებული საკნები, რომელიც არის მხოლოდ 1/4 ან 1/5 მთელი პოტენციალური სისტემის და ეს არ არის იმ მასშტაბით, რომ აბსოლუტურად ყველა პატიმარმა ისარგებლოს ამ ინფრასტრუქტურით, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანის უფლებები ციხეებში ირღვევა. ყველაზე მნიშვნელოვანი, მაინც რადგან პატიმრებზე ვსაუბრობთ, არის ის, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში ლაპარაკია იმაზე, რომ პატიმრების მიმართ არის ღირსების შემლახავი მოპყრობა, რომ მათ არ მკურნალობენ, რომ გარდაცვალების ფაქტები არის ძალიან დიდი. ეხლა მარტო ის ფაქტი, რომ 2010 წელს 145 მიაღწია გარდაცვლთა რაოდენობამ, რაც არის 50%-ზე მეტი, ვიდრე ეს იყო 2009 წელს, და თუ უფრო წინა წლებს გადავხედავთ, სადაც ჩვენ გვაქვს მაგალითად 2004 წლიდან ესეთი დინამიკა 34, 50, 56, 80, 96 იყო 2009-ში, 100-140 გადააჭარბა 2010-ში და 2011 დაიწყო უკვე რამდენიმე ფაქტია გარდაცვალების, ეს იმას ნიშნავს, რომ მზარდია გარდაცვალების დინამიკა. თუ მზარდია, როგორ შეიძლება თქვა, რომ არის პოზიტიური? ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რამ წერია სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში, ანუ პატიმრებთან დაკავშირებით იმის თქმა მინდოდა, რომ ამდენი წუხილი, ამდენი სამდურავი, რომელიც დღეს გამოითქმის, და ამდენი ფაქტი ღირსების შემლახავი, აი ეს ერთად კრეფსითად, მე არ მახსოვს, რომ წინა პერიოდში ყოველთვის იყო პრობლემები ციხეებში, მაგრამ ამ მასშტაბის არ ყოფილა და ამას მოწმობს რაოდენობას და გარდაცვა. მარტო აი ფაქტი რო ავიღოთ, 2004 წლიდან დღემდე, ანუ 2011 წლის 1 იანვრამდე 17,030 გაიზარდა პატიმართა რაოდენობა. ეხლა რაც ხება იმას ქურდული რაღაცა მენტალიტეტი და ასე შემდეგ. მარტივად შემიძლია გიპასუხოთ ამაზე, ჯერ ერთი მთელი სისტემა, რომელიც იქნა შემოთავაზებული რევოლუციური ვარდოსნების მიერ, ეს არის სისტემა, რომელთაც ქურდული რაღაცა სამყარო სისტემა, მართვის მეთოდები ჩანაცვლა ნაციონალური, მაგრამ ასევე კრიმინალური სისტემით. რატომ? თუ ადრე რაღაც ტიპის ესეთი გრძოდებული ოფშიაკები გროვდებოდა და ვიღაცა იქ აკონტროლებდა შიდა სისტემას, ამას აკეთებს აბსოლუტურად კანონსაწინააღმდეგო და დანაშაულებრივი ფორმით ადმინისტრაციული
Administrations are not going to be able to do the system, the exclusive monopoly, the company, the company, the company, პატიმარს არ აქვს. მე აღარ კონკრეტები დავწულმანდი, იმიტომ რომ ძალიან შორს აგუყვანს და ერთი თემა ასე რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და უცებად უნდა ვახსენო. პოლიტპატიმარი, პოლიტპატიმრები, რომელიც არის სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში ნახსენები პოლიტიკური ნიშნით პირების დაკავება და მათ შორის ჩამოთვლილია რამდენიმე გვარი. მე რა ბრატიშვილი ჯონი ჯიქია, მაია თოფურია. Ასეთი ტიპის შეფასება ყოველ შემთხვევაში წინა დასკვნებში უფრო ესეთი ფთხილად იყო, ფთხილად მოხსენიებული იყო ესეთი თემები და უფრო ესე ვთქვა ზოგადი დეფინიცია ჰქონდა, მაგრამ უკვე ამ დასკვნაში პირდაპირ წერია პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც არაპროპორციულ ძალას იყენებენ, აქციის მონაწილეებს აკავებენ, სასამართლო, რომელიც ყოველთვის ასეთ შემთხვევებში იღებს დირექტივებს ზემდგომისგან და ხშირად გამოყენებული არაადეკვატური სასჯელები მასში, როცა ხელისუფლების წარმომადგენელთა მათ საკმაოდ ლოიალურია შერჩევითი მაცაჯულება, ელიტური კორუფცია. ახლა მითხარით რა, რომელი სფეროა ესეთი, რომელიც დარჩა ხელისუფლებას თავის მოსაწონებად? კარგით, ნუ კრიტიკის რაღაც ნაწილს ხელისუფლება არიზიარებს და ამაზე ისაუბრის ხელისუფლების წარმომადგენლებმა. ერთი რაც გავიგეთ ჩვენ ამ სტუდიაში, ეს იყო სწორედ შერჩევითი მაცაჯულების შესახებ, რაზედაც ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრობენ, რომ მსგავსი სახის ფაქტები არ ფიქსირდება ქვეყანაში. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ, რა არის მიზეზი იმისა, რომ რაღაც პრობლემები არ სწორდება ქვეყანაში და თუ კი არ სწორდება, ამაზე პასუხისგებლობა ვის ეკისრება? გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ დაბრუნდები და გველოდეთ. Ma shesu tkveni qurebt argumentebs da chveni studiis stumrebi arian Tia Tutberidze, Eka Beselia, chven saubrobs dasknebze romelis gamokveqanda bolo ori qvelis gamalobashi da saubrobt imaze ra unda gamostsordes imistvis rom dasknebshi ar migvititebden rom kveqanashi ragats sorad ar mimdinareobs. Tia, tkven saubrobdit rom რაღაც რაღაცებზე თვალის დახუჭვა არ ღირს, თავად ხელისუფლებასაც არ უღირს, რომ რაღაცაზე თვალი დახუჭოს. რაღაც გამოსასწორებელია, მაგრამ ფაქტია, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში ესეთი სიტუაცია არსებობს, თუნდაც იგივე პენტენციალურ სისტემაში, როცა საუბრობთ. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ დაუსჯელობის ფაქტია, დაუსჯელობის სინდრომია, მაგრამ ვიღაცა მხოლოდ აგვას პასუხი იმაზე, რომ დაუსჯელობის სინდრომი არსებობს, თუნდაც ამ კატეგორიაში. Კარგით, მე თუ შეიძლება ძალიან მოკლედ მინდა შევეხო, რაზეც ქალბატონი ეკა საუბრობდა, ჩავინიშნე რაღაცა კითხები, თუ მექნება ამის შესაძლებლობა. დიახ, აქ საუბარი იყო იმაზე, რომ გაიზარდა პატიმრების რაოდენობა ამ წლების განმავლობაში რევოლუციის შემდეგ 1730-ით, ნუ შეიძლება მეტით გაიზარდა, შეიძლება ნაკლებად. 17030-ით. უკაცრავად 17030-ით. პრინციპში რა დაგაგიდოთ, ქალბატონი ეკა მულოვანი ტოლერანტობა ქვეყანაში გამოცხადა. მე ვთვლი, რომ პატიმართა რაოდენობის გაზრდა ეს არ არის, ვერ ვიტყვით რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა ხელოვნური მიზეზებით გამოწეული. ხა, როდესაც ადამიანი ჩადის დანაშაულს, ეს იქნება ხულიგნობა, იქნება რაღაცა ადამიანის მკვლელობა, ბინების ყაჩაღობა თუ სხვადასხვა სახის დანაშაული, ჩვენ ამ ადამიანებს არ თვლი რომ გარეთ უნდა უშვებდეთ. ეხლა სხვა საკითხია, როდესაც არა გაქვს ციხეში ადგილი და როდესაც ხდება, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი პატიმრის ერთ კამერაში მოთავსება და არის გადატვირთულობა. ნუ ციხები შენდება, ეს არ არის თავისთავად ეხლა ციხის მშენებლობა, აღმშენებლობის პროცესი ქვეყანაში, მაგრამ ეს არის აუცილებელი საჭიროება ჩემი აზრით. ჩვენ ვიცით, რა ხდებოდა შევარდნაძის პერიოდში და მე მგონი ამაზე თქვენი სტუმარი არ შემეკამათება, როგორ ხდებოდა ჩაწყობები იმ კუთხით, რომ საერთოდ არ დაწყებულიყო ძიება ამა თუ იმ დანაშაულთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ შემთხვევა იყო ესეთი, როდესაც საერთოდ არანაირი არ პასუხისმგებლობის საკითხის დგებოდა კონკრეტული დამნაშავეების და ეჭვმიტანილების, არამედ საერთოდ ძიების დაწყებაც არ ხდებოდა. შესაბამისად ბუნებრივია, რომ მაშინ იყო უფრო ნაკლები პატიმარი, ვიდრე არის დღეს. ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, ნუ ახლა ვიცით, რომ ერთი ხელის დაკვრით ვერავინ ვერაფერს ვერ გააკეთებს და შესაბამისად საუბარი იმაზე,
რომ რატომ დღეს არ აგვაქვს იდეალური მდგომარეობა ციხეში? არა, იდეალურში არ არის, საუბარი, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამ წლების განმავლობაში შეიძლება უფრო უკეთესი შეხედვები მიიღოთ, ვიდრე დღეს გვაქვს, ხო? Ну, ახლა რა თქმა უნდა, ყოველთვის შეიძლება ვისაუბროთ იმაზე და მე ვარ მომხრე იმაზე, რომ ვისაუბროთ იმ კუთხით, რომ უკეთესია ვიყოთ ჯანმრთელები და მდიდრები, ვიდრე ვიყოთ ღარიბი ქვეყანა და რაღაცა ბევრი ავადმყოფი და ესეთ გაჭირებული ადამიანები ყავდეს, მაგრამ ესე არ ხდება ყოველთვის. ახლა ამისთვის რომ იყო რაღაცა განავითარო ქვეყანა, განვითარდეს ინფრასტრუქტურა, არა მარტო ციხეები აშენო, არამედ რაღაცა ასე ვთქვათ, გახდე მიმზიდველი ქვეყანა სახელმწიფო, მათ შორის ინვესტორებისთვის გჭირდება ბევრი რამის გაკეთება ამ მიმართულებით, მათ შორის გზების დაგება, ფასადების შეღება, რასაც ხშირად კრიტიკის ობიექტი, რაც ხშირად კრიტიკის ობიექტი ხდება ხოლმე ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან. ფასადების შეკეთება. Არა, ეს სიტყვის თუ შეიძლება გავაგრძელებ და მე თუ შემკითხეთ, ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით ხა ვერავინ ვერავის პოზიციას ვერ გავიზიარებ იმასთან დაკავშირებით, რომ ციხეებში მდგომარეობა არ გაუმჯობეს და ვერც იმ პოზიციას გავიზიარებ, რომ გაცილებით უფრო ცუდად არის საქმე, ვიდრე იყო ეს წლების განმავლობაში შევარნაძის პერიოდში, თუნდაც შევარნაძის შემდეგ რევოლუციის პირველ რამოდენიმე წლის განმავლობაში. Ну თუ საუბრობთ ამაზე, მაშინ რაღაცა ალბათ არ იქნება თრად რელევანტური ამ კუთხით კამათი დავიწყო, იმიტომ რომ ნუ ადამიანს აქვს ალბათ თავისი მოსაზრება. მათ შორის ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ შავზე ვთქვათ, რომ თეთრია. მე სახალხო დამცველის დასკვნასთან დაკავშირებითაც და ამ დასკვნებზე, რასაც დღეს საუბრობთ, შემიძლია ვთქვა, რომ ну უფრო სახალხო დამცველის დასკვნაზე ალბათ, იმიტომ რომ ეს დასკვნა ახლა შევიდა პარლამენტში და არის საკმაოდ კვალიფიციური. მე ვერ დავიწყებ საუბარს იმაზე, რომ ის პრობლემები, რასაც სახალხო დამცველი საუბრობს, შეიძლება იყოს რაღაცა ესეთი მოგონილი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად არის ჩამოყალიბებული და მე ვფიქრობ, რომ პარლამენტო ამ შემთხვევაში, რასაც აქამდე აკეთებდა სამწუხაროდ, რომ ცნობად იქნეს მიღებული სახალხო დამცველის დასკვნა და ამით თავდებოდა ყველაფერი, ესე არ უნდა, ესეთი სახის რეაგირება არ უნდა მოხდეს. რა რეაგირება უნდა მოხდეს? აი მე მაინტერესებს, რომ რაღაცის გამოძიება ხდება 2-3 წლის განმავლობაში. მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს პროკურატურის, ასე ვთქვათ, კონკრეტული ადამიანების სახელები და გვარებია, ხო, მოყვანილია. რა თქმა უნდა, და შესაბამისად პროკურატურამ და გასცეს პასუხი კითხვებს, რატომ არ ხდება კონკრეტული პირების პასუხისგებაში მიცემა აი აქ, ასე ვთქვათ, მოყვანილ ადამიანის უფლების დარღვევის ფაქტებთან დაკავშირებით. თუ ჩვენ დავინახავთ იმას, რომ ეს ტენდენცია რა წლების განმავლობაში იყო და დღესაც ესე გრძელდება და არანაირ რეაგირება არ იქნება, მაშინ საკანონმდებლო ორგანომ, ჩემი აზრით, უნდა ეფიქროს იმაზე, რომ ალბათ დაიწყოს სახალხო დამცველის ფუნქციების გაძლიერებაზე ლაპარაკი, მათ შორის სისხლის სამართლებრივი დევნის ფუნქციაზე, ვინაიდან თუ ჩვენ საქმეს, ასე ვთქვათ, ვერაფერს ვერ ვაკეთებთ იმ კუთხით, რომ კონკრეტული პირი სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელი პროკურატურის მხრიდან იქნას პასუხისგებაში მიცემული, მაშინ ეს ფუნქცია უნდა ჩამოერთვას მას და შესაბამისად გადაეცეს სხვა, ასე ვთქვათ, ორგანოს, რომელიც ამას განახორციელებს. კი ბატონო, კი ბატონო, თუ შეიძლება აი რამოდენიმე საკითხს, კი ბატონო. პატიმრების მკურნალობასთან და გარდაცვალებასთან დაკავშირებით მინდა ორი სიტყვით ვისაუბრო. პირველი პატიმარი, მე ვფიქრობ, რომ არ უნდა იღუპებოდეს ციხეში. თუ ჩვენ ხედავთ, რომ გვაქვს მდგომარეობა, რომ კრიტიკული მდგომარეობაა პატიმართან მიმართებაში და მის ჯანმრთელობა უკვე რაღაცა გვაძლევს ესეთ სურათს, რომ რეალურად მას არ აქვს დიდი დრო დარჩენილი სიცოცხლის ხანგრძლივობა, მაშინ უნდა ხდებოდეს, უნდა არსებობდეს ისეთი მექანიზმი, რომ ამ ადამიანის გარეთ, ასე ვთქვათ, ანუ ის ადამიანი ახერხებდეს თავის ოჯახში სიცოცხლის დასრულებას და არა ციხეში. პატიმრების მკურნალობასთან დაკავშირებით მე ვიცი, რომ არსებობს პრობლემები, იმიტომ რომ რეალურად არ ყოფნით სამედიცინო პერსონალი, მათ შორის კვალიფიციური სამედიცინო პერსონალის პრობლემა არა მარტო ციხეში, არამედ ციხის გარეთაც არის სამწუხაროდ და შესაბამისად ციხეში უფრო მეტი პრობლემა არის, ვინაიდან იმ ხელფასზე, რა ხელფასად ციხეში სთავაზობენ და იმ პირობებში, რა პირობებიც არის ციხეში, ძალიან რთულია პროფესიონალი კადრების მიზიდვა. კარგი, გასაგებია. ჩვენ საუბრობთ პრობლემებზე და მე მგონი პრობლემებზე თქვენ თანხდებით, ხო? ჩვენ საუბრობთ იმაზე, რა არის გამოსავალი და ამაში ვერ თანხდებით თქვენ. არა, გამოსავალი მე ჩემი აზრით გითხარით, რაც არის და ხოთ, მე მაინტერესებს, რომ ამ მოსაზრება არის თუ არა იმაში გამოშავალი, რაზეც გამოდიოდა. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ძალიან იულია დასკვნას გაკეთება თია, იმიტომ რომ იგივე სახალხო დამცველის დასკვნა, რომელიც მართლაც არის კარგი ნაშრომი და კვალიფიციური ანალიზი,
როგორ მოხდა ესე, რომ ყველაზე მეტი ადგილი სწორედ პატიმრების და საპატიმრო ადგილების პრობლემებს ეხება? თუ იქ ჩვენ რაიმე ტიპის პროგრესი გვაქვს ამ სისტემაში, ბუნებრივია ამ ხელა ადგილს და ესოდენ დიდ წუხილს და ფაქტებს თავისთავად ვერ მოიცავდა ის დასკვნა და ყველაზე დიდი დრო სწორედ ამას დაეთმო ამ დასკვნაში და ამ ნაშრომში. ეს თავისთავად უკვე მეტყველებს, გარდა იმისა, რომ ყველა დანარჩენი დასკვნა და შეფასება, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ, ყველა მოიცავს საპატიმროებთან დაკავშირებს პრობლემას. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე შენობის გარემონტება ეს არ არის თქვა ხო პრობლემის მოგვარების და გადაწყვეტის გზა. თუმცა ეს არის აუცილებელი და სისტემური ცვლილება. ხო, აქ ლაპარაკი გაცილებით უფრო მნიშვნელოვან, ხო, სისტემური ცვლილება არ მოხდა საქმეც, ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩანაცვლა ერთი კრიმინალური რაღაცა გარემო, მეორე კრიმინალური გარემოთი და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს შედეგისთვის, ამას კიდევ უფრო მძიმეა, როდესაც ამას ხელისუფლების წარმომადგენელი აკეთებს. ეხლა რა შეეხება იმ საკითხს, გამოსავალი რა არის? მართლაც აი ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაშიც არის მითითებული, რომ არც ერთ საქმეზე არ არის დაშლილი არავის. შეიძლება რომ სახალხო დამცველის ანგარიში არის მაგალითად 700-ზე მეტი საქმეა შემთხვევა, როდესაც პოლიციის განყოფილებებში მოქალაქეებს აღენიშნებოდა დაზიანებების კვალი და მათგან 70-ზე მეტი თუ 80-ზე მეტმა ადამიანმა დაადასტურა, რომ ეს იყო დაკავების დროს პოლიციის განყოფილებაში მიღებული და მიყენებული დაზიანებები. ხო, ძალიან მარტივია, ვინ არის დამნაშავე? პოლიციის განყოფილების უფროსი, მოადგილე, დამკავებელი სახეზია. არ უნდა დიდი ძებნა. მაგალითად, როდესაც არ არის გამოძიებული, რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა, მაგრამ იეული დასადგენია, ვინ შეიძლება იყოს პასუხი თავისთავად, ხო არ გაილახავდა ეს ადამიანი. როდესაც ხდება რამდენიმე, ვთქვათ, საქმე, სადაც აი ჩვენ მქონდა ციკლაურის სხვა შორის მოხდა კიდე სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში ჩვენი საქმე იყო, როდესაც გამოძიება დაიწყო და ამ შემდეგ არავინ ინვალიდი ეტლს მიჯაჭული პატიმარ, რომელიც ამ სასტიკად. რატო არ არის გამოძიებული? უამრავი საჩივა, რომელიც გაგზავნილია მთავარ პროკურორთან, კონკრეტულ დარღვევებთან დაკავშირებით და გამოძიებაც არ არის დაწყებული, დაკითხული არ. რატო? იმიტომ რომ რაღაც აი ერთგვარი ეს ავტონომია შეიქმნა იუსტიციის სამინისტრომ, რომლის შემადგენლობაში შედის მთავარი პროკურატურა და გადაწყვიტა, რომ ის ემსახურება ნაციონალურ მოძრაობის ინტერესებს, ის არ არის ინსტიტუციური ორგანო, რომლის უფლება და მოვალეობა არის ადამიანის უფლების დაცვა და გამოძიების დაწყება და ასე კონსტიტუციის დაცვა და ასე შემდეგ. არეაგირებს, ვისი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს? მთავარი პროკურორის, იუსტიციის მინისტრის. და შესაბამისად უნდა მიუყვეთ ამ პასუხისგებელ პირებს, როცა სასამართლოზე ლაპარაკი, რომ შერჩევითი მარცხაჯულება. სასამართლოები, რომლებსაც ეხა ლაპარაკობდით, სხვა შორს ეს არ მინდა დამავიწყდეს და აუცილებლად ვახსენებ, ძალიან საინტერესო ანალიზია ესეც. სასამართლოზე როდესაც არის ლაპარაკი და ამდენი განაჩენია გამოსული, ხო, 20000-ზე მეტი საქმე განიხილა 2010 წელს სასამართლო. აქედან 16000-ზე მეტი საპროცესო შეთანხმები დაამთავრა და 0.01% არის გამომართლებელი განაჩენი. ხა, აი ეს ხო ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და სამარცხვინოა ზოგჯერ კომენტარებს ვისმენ თქვენს ეთერში ხელისუფლების წარმომადგენლები, ადარე იცით რა არის? აი შვეიცარიაში ნახეთ როგორია დაბალია გამომართლებელი განაჩენი, ვის სასამართლოს ადარებს შენ სასამართლოს? ხა, შეიძლება ეს ერთი და იგივე ტყეში განიხილო და მე შვეიცარიაში იცით რამდენი პატიმარია? მაგალითად 7 მილიონი, არა, ერთი საინტერესო, არა, სასამართლო სისტემა განსხვავებული, მაგრამ 7 მილიონი მოსახლეობიდან 5700 პატიმარი ყავთ. როგორ მოხდა? აი მაგალითად 5 მილიონიანი დანია, ხო, პატიმარი ყავთ 3400. თე ჩვენ ყავს ოფიციალური მონაცემებით 24000 პატიმარი, ხო? ეხლა რა შეიძლება რაიმე ტიპის პროპორციას? ეხლა აი ხომ ნახოთ, აშავებს თუ არა ეს ხალხი, ხო, საინტერესო ამბავია. აი ხა საუბრობდა თია, რომ ხა თუ აშავებს ახლა ადამიანი, აბა რა უნდა ქნა, უნდა ჩასვა ციხეში. მაგრამ როგორ მოხდა ეს, რომ 2004 წლის მერე უცებ ერი გახდა კრიმინალური მიდრეკილების კონდე? ახამდე არ იჭერდნენო ქაბატონ თიამას? აა, ეს ყველა დამნაშავე გარდადიოდა, რომ ძალიან ბევრი საქმე საერთოდ ძიებაც კი არ იწყებოდა კონკრეტულ დანაშაულებზე და ფულით კეთდებოდა ეს საქმე. მე ვიცი იმდენი ბუნებრივია და პრაქტიკა მქონდა და ამიტომ ბუნებრივია თქვენ არიცით თია და ამიტომ რო ვიცი და რო მუშა იმ პერიოდში და არ მომწონდა მე სისტემა და ძალიან მკაცრი ვიყავი შეფასებებში იმ სასამართლო სისტემის მიმართ, ვერ შევადარებ ამ სასამართლო სისტემას. ვერ შევადარებ, ვერ დამოუკიდებლობის ხარჯს. ბევრი საქმე იყო, რომელიც არ იხსრებოდა.
მეორე საქმე იყო, რომელსაც კორუფციით აწყობდნენ და აგვარებდნენ. მაგრამ მასშტაბი როცა ვადარებ, ხო იმით ვამბობ, ბევრი შემთხვევა იყო, სადაც კრიმინალი გარეთ იყო და ბევრი შემთხვევა იყო. რა მე შემიძლია გაგახსენოთ. ხო, დავასრულებთ, მე ისე საინტერესო ამბებს გაგახსენებთ, თქო რომ მაგრამ მე გაგახსენებ ძალიან საინტერესოა. ეს არის სწორი შეფასება. კი ბატონო. მაგრამ ეს რომ ეს ხდებოდა და მე მახსოვს, ძალიან შეურიგებელი ვიყავი იმ სისტემის მიმართ. ხა, ნუ მე ვერ მეტყვის რომ როდესმე დამემართა ისეთი რამე რომ ხიბლში ჩავარდი და მომწონდა, ხო? მით უმეტეს მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრი პოლიციის სამართლოს უფროსთან ქონდა, ნუ ახლა სამკვდრო სასიცოცხლოები, მაგრამ როცა ვაკეთებ ანალიზს იმ პერიოდშიც მუშაობდი და ამ პერიოდშიც მუშაობდი ადამიანის უფლებებს და სისხლის სამართალში შედარება არ არის. რატომ? კიდე ერთხელ ვამბობ, იქაც იყო, მაგრამ იყო ისეთი შემთხვევები, სადაც პრინციპულად იდგა საკითხი და საქმეები გაგვდიოდა. როგორ ხდებოდა რომ პოლიტიკური ნიშნით აღძრულს საქმეებს დღეს რო ხელისუფლების წარმომადგენლები არიან ყველა პირველი პირი, რომელიც ყველა ჩემი დაცვის ქვეშ იყო. მოკაცრავად ჩაწყობით ვიგებდი იმ საქმეებს, აწყობდნენ? როგორ ვიგებდი იმ საქმეებს ყველა პროცესი, რომელიც მაშინ იყო პოლიტიკური ნიშნით აღძრული და იყო ბევრი ესეთი საქმე და მართლაც უდანაშაულოები იყვნენ და მე მაშინაც ოპოზიციას ვიცავდი. და ყველა საქმე დამთავრდა გამოძიების ეტაპზე, ზოგ სასამართლოში ვიგებდი, ზოგ გამოძიებაში. და როგორ იმის თქმა გინდა თქო, რომ რომელიმე პოლიტიკური ლიდერმა ჩააწყო იმ სასამართლოში საქმე, იმიტომ რომ მაშინ იყო დამოუკიდებლობის ის ხარისხი მაინც მინიმალური, რომლის დროსაც თუ ძლიერი პოზიცია ქონდა და საზოგადოებრივი აზრიც იქნებოდა, შეიძლება ნულოვანია თავში. მითხარით, რომელიმე საქმე იმ ლუტიძეების საქმის გარდა, სადაც აქციაზე დაკავებულმა რომელიმე პირმა, ან სადაც ვიდეომასალა არსებობდა, ან ისე ადმინისტრაციულად მიყვანილმა პირმა გაიმართლა თავი. გასაგებია. ქაბოტონი თია, მოდით რეკლამა გამოვაცხადოთ ჯერ ეთერში და რეკლამის შემდეგ გაიცით პასუხს. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. რეკლამა ეთერში, ჩვენ დავუმატებთ. ქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე. ქვეყანაში თია თუთბერიძე ეკა ბესელია ჩვენი გადაცემის სტუმრები. კაპიტონ თია, კაპიტონ ეკა საუბრობდა რომ ჩავინიშნე რაც რაზეც საუბრობდა და შესაბამისად დიახ, დიახ. მიყვები პუნქტობრივად, აქ საუბარი იყო იმაზე, რომ 700-ზე მეტი შემთხვევაა სახალხო დამცველის ანგარიში, სადაც დაკავებულ პირებს აღენიშნებოდა დაზიანებები, აქედან 70-ზე მეტმა განაცხადა, რომ დაზიანებები მიიღეს პოლიციის წარმომადგენლების მხრიდან, განყოფილებებში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მე ამაში ვერ შევიტანეჩს, იმიტომ რომ იქ საკმაოდ, ასე ვთქვათ, კვალიფიციურად, როგორც გითხარით, არის ამ ყველაფერზე საუბარი, მაგრამ მე მინდა შევახსენო ქალბატონ ეკასაც და საზოგადოებასაც, რა ხდებოდა რამოდენიმე წლის წინ, მაგალითად 4-5 წლის წინ, რამდენი ადამიანი ხდებოდა ესეთივე სახის დაზიანებებით პოლიციის განყოფილებებიდან საშელახსლების სისტემაში. მათ შორის ჩემთვის გაუგებარია, მაგალითად, როგორ აღმოჩნდა ქალბატონი ეკა ბესელია იმ შინაგან საქმეთა მინისტრის გვერდით და მის პარტიაში, რომლის დროსაც კვირაში 200-დან 300 პატიმარზე მეტი ხშირ შემთხვევაში მე შევდიოდი ყოველდღიურად თითქმის იმ პერიოდში საშელახსლების დაწესებულებებში, იყვნენ შეყვანილი დაზიანებებით და მათ შორის ისეთი დაზიანებებით, რომ ანუ შეუძლებელი იყო, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერზე თვალის დახუჭვა. და ეს ეხა გამოსწორდა სიტუაცია. არა, გამოსწორდა. როცა საუბრობთ ამ შემთხვევაში, ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ მათ შორის რაღაც პროცენტული ის გავაკეთოთ, რაღაცა ისეთი, რამდენი იყო მაშინ და რამდენი არის დღეს. თუკი დღეს სახალხო დამცველის ანგარიშში საუბარია 700 ესეთ შემთხვევაზე, ან თუნდაც მეძე, მაშინ კვირაში იყო დაახლოებით 200-300 ესეთი შემთხვევა. ირაკლი ოქრაშვილის დროს, თქოს ამ. ირაკლი ოქრაშვილის დროსაც და ხელისუფლება რას ამბობდა, როგორი მინისტრია? ნუ მაშინ ხელისუფლება გასაგებია, გასაგებია. და თქვენ გახსოვთ მაშინ ჩემ პოზიცია? ხო, კი, მაქსიმალურად ხო მე თეა დამჭერდა, ხო? მაქსიმალურად ვიკავებდი თავს, არ შემეწყვეტინები, ამიტომ ვიწერდი. დიახ, ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ ჩემთვის გაუგებარია, როდესაც იცავ ადამიანის უფლებებს და დღესაც ამ ამპულაში საზოგადოებას ევლინებით, დაუშვათ, როგორ თანამშრომლობდით, როგორ
როგორ ქონდათ ურთიერთობა იმ ადამიანთან, რომელიც თავად, ასე ვთქვათ, არღოვდა ადამიანის უფლებებს და მის პერიოდში. მე მახსოვს, შენ არ იყო წარმატებული მინისტრი ირაკლი ხშული. მე არ თვლი რომ ის იყო წარმატება, რომ რაღაცა იჭერდი ძალიან ბევრს და აქედან თითქმის ყველას ცემ. თქვენ აკრიტიკებდით მე აკრიტიკებდი ირაკლი ხშული, შემიძლია ამოგიყოთ ამ რაღაც ატელევიზიო კი რა თქმა უნდა მათ შორის გორში. ხო, არ მახსოვს. Ну, ძალიან ცუდი მახსოვრობა შეიძლება ხოლმე. კი, რა თქმა უნდა, ვაკრიტიკებდი და მათ შორის პრეზიდენტთანაც, როდესაც მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრა ხდებოდა, უამრავი ფაქტი მიმქონდა, აი ესე მე და აკომინაშვილს აქ ჰქონდა უამრავი დასკვნები ექსპერტიზის. აკომინაშვილს? კი, რა თქმა უნდა და სახალხო ამაზებს აუბრობდით და მაშინ ვერ იღებდა ხოლმე ხმას სამწუხაროდ ირაკლი ოქროშვილი, როცა შეუბრუნდებოდა ხოლმე პრეზიდენტს და ეტყოდა რომ ეს რა არისო, მაშინ ამაზე რა პასუხს გასცემოდა, ნუ იყო ძალიან ასე ვთქვათ უხერხული მდგომარეობა და მათ შორის არა მარტო ირაკლი ოქროშვილს სხვებსაც იქ სხვა მთავრობის წარმომადგენლებსაც. რა საინტერესო, ვანო მერაბიშვილის დროსაც ესე ხდება? ვანო მერაბიშვილი, ხა მე გეტყვით, როგორი ინფორმაციაა? ბარამიძის დროსაც იყო პრობლემები, ოქროშვილის დროს გაცილებით დიდი პრობლემები იყო, მერაბიშვილის დროსაც იყო და შესაბამისად თანდათან უკვე მე იკლებდა აი ეს პრობლემები და ნუ ჩვენ ხედავთ რომ თუ კი მაგალითად აი ესეთ კვირაში გქონდა დაახლოებით 200-300 ესეთი შემთხვევა და მე პირადად გენერალურ პროკურატურაში შემქონდა კვირის განმავლობაში ჩემი ხელმოწერით ძიების დაწყების მოთხოვნით თითოეულ ესეთ შემთხვევაზე დაახლოებით 250 განცხადება. დღეს ჩვენ გვაქვს საუბარი 700 ესეთ ფაქტზე. ეს არ არის, რა თქმა უნდა, კარგი იმ კუთხით, რომ მე ვთვლი, რომ საერთოდ არ უნდა იყოს არც ერთი ესეთი ფაქტი და თუ იქნებოდა ამაზე კონკრეტული პირები უნდა პირების მიცემა უნდა ხდებოდეს პასუხისგებაში, მაგრამ თუ კი საუბრობთ იმაზე, რომ პროგრესი გვაქვს თუ არა, მე ვთვლი, რომ გვაქვს პროგრესი. თუ იმეს არ უნდა ამ პროგრესის დანახვა, ნუ ეს გასაგებია ერთი კითხვა და ამ შემთხვევაში კი ბატონო, მოვასწრო, რომ უნდა ხო, რომ მოვასწროთ, ია ერთი კითხვა ვიდრე პასუხი. თქვენ შინაგასაქმეთა მოქმედი მინისტრის მერაბიშვილი ეს სამართლის პასუხისგებლობის საკითხი დაგიყენებიათ ბოლო პერიოდში? რასთან დაკავშირებით? ხმართ და შემდეგ ადამიანის უფლებების დარღვევებთან დაკავშირებით პოლიციის განყოფილებაში ცემის და შემდეგ დაგიყენებიათ ბანო მერაბიშვილის ჩვენ არქივის პასუხისგებლობის საკითხს ვაყენებდით, ჩვენ ვაყენებდით კონკრეტული თანამდებობების პირების კონკრეტული პოზიციები. არა, კონკრეტულად ვილაპარაკოთ. არ დაგიყენებიათ, ხო? შეიძლება. არა, გასაგებია და გავცემ პასუხისგებლობის პასუხი იყოს მიუღებელი ასაგები. არა, კითხო არა. ჩვენ არც ირაკლი ოქროშვილის პასუხისგებლობის ერთი წუთი გასაგებია. ხო, არა, მე მაინტერესებს ძალიან მოკლედ უნდა გავაკეთოთ. აი საუბარი ასევე იყო პოზიციაზე. არა, მე ერთი წუთი რა, თქვენ ისაუბრეთ უკვე და ერთი წუთი. მივიღე პასუხი. ერთი წუთი. წამყვანა გადაწყვეტა უკვე. არა, უკაცრავად. ერთი წუთი. ამ მარტივი. ძალიან ცოტა დრო გრჩება და თანაბრად უნდა გავანაწილოთ ეს დრო. ხო, ძალიან მეური ისაუბრა. ხალხო, მაგრამ ერთი გადადებაში და თუ შეიძლება დაასრულოთ და შემდეგ გავგებარია საერთოდ რა პოლიტპატიმრებზია საუბარი და ასევე გავგებარია ის რომ ნუ ხა მე მესმის ხალბატონი ეკა აქ პოლიტიკური პარტიის წევრიც იყო, მე ძალიან ასე ვთქვათ მესმის ის რომ მას შვილი და ძმა დაუჭირეს, მაგრამ ნუ ხა ბუნებრივია რომ ის ვერ იქნება ობიექტური და არ გაკონტროლებს მიკერძოებულიც. მე მას შევახსენებ, ერთი გამახსენდა ამ წუთში და შეიძლება რომ დავფიქრდე კიდევ გამახსენდეს. ამ სასამართლოს პირობებში ვინ გამართლებულაო კობა კობალაძის შემთხვევა მინდა გავახსენო, მათ შორის საკმაოდ გაპიარებული ეს შემთხვევა გვახსოვს ჩვენ. გასაგებია. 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 ეხა რა ბოლო ეს კობა კობალაძესთან ერთად სხვა პირებიც იყვნენ გუდანაშაულები, რომელიც აცხადოთ უკეთ შეკავეთ ეხა თავი ცოტა ხანი და ეხა რა შეეხება ოქროაშვილი როცა იყო შინაგასაქმეთა მინისტრი, მე განსხვავებით თქვენი სტუმრისგან ძალიან ხშირად ვაყენებდი მის პასუხისგებლობის საკითხს, როცა ესა მოიწვია. მოიწვია, მოიწვია. არა, ნუ ხა არასწორია. კარგი, თავციანზე თუ შეიძლება განსხვავებით ბევრისგან, სხვა შორის ვინც ხეს ლაპარაკოს მაშინ, მაგრამ მაშინაც ადამიანის უფლებებს ვიცავდი, იმიტომ რომ ოქროაშვილი დაპატიმრებულ ოქროაშვილს ვიცავდი და ისე როგორც ექიმს ვერასოდეს ვერ ვერეთყვი და არც უნდა უთხრა, თუ ელემენტარულად წარმოდგენა გაქვს საერთოდ პროფესიულ ეთიკაზე, რატომ კურნალო პაციენტს, ისე ვერეთყვი ვერასოდეს ადვოკატს, რატო იცავდი. ისევე შემიძლია დავიცვა სხვა თანამდებობის პირები. ეს უკვე სხვა თემა აბსოლუტურად და ეს იყო ოპოზიციაში მყოფი ოქროაშვილი და არახელისუფლებაში მყოფი ოქროაშვილი, რომელიც იყო ერთ-ერთი სანიმუშო მინისტრი და მარჯვენა ხელი ხელისუფლების, მაგრამ მე არ მახსოვს კიდევ ერთხელ ის უკვე იყო ოპოზიციაში და არახელისუფლებაში, მაგრამ დღეს ბანო მერაბიშვილი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დამნაშავე პირი ამ ხელისუფლებიდან. მის პასუხისგებლობის საკითხს არ აყენებენ უფლებადამცველები, რო ქვია და თავისავსო უწოდებენ. არც ოქროაშვილს არ დაგვიყენებია. ხო, აი ეს არის ზუსტად განსხვავება. ეს არის ფარისეული პოზა, იმიტომ რომ თუ ამბობ, რომ ადამიანის უფლებები ირღვევა ხალხი ფანჯრებიდან ცვივა და ასე შემდეგ და 100 კაცი კვდება და ნუ ხა ბანო მერაბიშვილი ქუჩაში ხვრეთ საერთოდ ხალხს და ასეთი აზმეთი ადამიანია. მე ჩემი კერა ფაქტებია ვაზაგაშვილი, აგერ ხა გირგულიანი საქმეზე განაჩენს გამოაცხა
გამოიყენება და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ის პოზიცია, თუ ხარ პრინციპული ხარ ბოლომდე პრინციპული, ამიტომ უნდა დააყენო მერაბიშვილის პასუხისგებლობის საკითხი, უნდა მოითხოვო მობძანდეს და ადგეს ის ტრიბუნასთან გასეს დეპუტატის კითხოს პასუხი და ასე შემდეგ. ეს არის მიდგომა, როცა ლაპარაკია ადამიანის უფლების დაცვაზე რეალურად. დანარჩენი მე ხარ რას ვიტყვი, რას აღარ ვიტყვი, არა აქ მნიშვნელობა, იმიტომ ამ დასკვნებში ყველაფერი წერია. ეს არის ის დასკვნა, რომლითაც დადასტურდა, რასაც ჩვენ წლების განმავლობაში ვსაუბრობთ. გასაგებია, სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ. ეს პოზიცია ის პოლიტიკურ განცხადებებით გამოდის, ნუ მე მესმის რომ ხო ამას ვერ ამერამი განდეც, არა რა თქმა უნდა ვერ აგიგძალავთ, ამიტომ ცოტა ასე ვთქვათ ესეთია პოლიტიკური განცხადება ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის, მათ შორის არა მარტო რაღაც ადვოკატის, ნუ ეს გასაგებია და ამაზე რა თქმა უნდა ოპოზიციის ფუნქციაც არის ის რომ აკრიტიკოს ხელისუფლება. ჩვენთვის თავარია რომ გადავადგინოთ დეპარტამენტის დასკვნა ერთია და მეორეა ვისაუბროთ იმაზე რომ არაფერი არ შეცვლილა, ყველაფერი არაფერი პროგრესი არ არის და ყველაფერი არის რეგრესისკენ მიმართული და უკან დგას ნაბიჯებს ახლა ეს ცოტა არასერიოზია. კარგი, ჩვენი დრო სამწუხაროდ გამოიწურა, ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობდა საუბარი ბოლო ნაწილში განსაკუთრებით. ძალიან დიდი მადლობა ქაბოტონ თეას, ქაბოტონ ეკას იმისთვის რომ მობრძანდა და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ზუსტად 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტროს ახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად, 10 საათზე პირდაპირ საუბარი და ეკაბერძის სტუმარი იქნება ლევან გაჩეჩილაძე. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.